თანამედროვე ადამიანი უკვე დიდი ხანია ოცნებობს გათავისუფლდეს გაჯეტების მავთულიანი დამუხტვისგან. მეცნიერები გვთავაზობენ სხვადასხვა საშუალებებს, რომლებისგანაც მხოლოდ რამდენიმეა საინტერესო. ნახოთ. კომპანია ოსიას ინჟინრების გამოგონება დასამუხტი სადგური ქოტა ერთ-ერთი მათგანია. მასზე პირველი სიახლე წინა წლის ზაფხულში გამოჩნდა, მაგრამ ახლა მწარმოებელი გვარწმუნებს, რომ ის ბოლოს და ბოლოს გაყიდვაში 2017 წლის დასაწყისში ჩაეშვება. და სანამ ეს მოხდება, ჩვენ გვთავაზობთ უყუროთ ვიდეოს, სადაც უჩვეულო უმავთულო დამუხტვის პრინციპია ახსნილი. ქოტა შედგება ტრანსმიტერისა და მიმღებისგან. ამ მომენტისთვის მიმღები შექმნილია თქვენი სმარტფონის ჩასადების ფორმით. თუმცა მიმღები მომავალში შესაძლოა პირდაპირ გაჯეტის კორპუსში იყოს ინტეგრირებული. ასეთია მწარმოებელთა ნაწილის სურვილი. დამატებით, თქვენ სმარტფონში უნდა დააყენოთ ოსიას ოფიციალური აპლიკაცია, რომელიც შესაძლებლობას იძლევა აკონტროლოთ უკაბელო სისტემის პარამეტრები და საქმის კურსში იყოთ, როგორ მიმდინარეობს თითოეული თქვენი მოწყობილობის დამუხტვის პროცესი. ტრანსმიტერი გარეგნულად პატარა კოშკს გავს, Apple Mac Pro-ს მსგავსად, რომელშიც ჩვენი თვალებისგან დაფარულად ჩამონტაჟებულია ასობით ერთმიმართულებიანი ანტენა. სისტემა აკვირდება ირგვლივ მდებარე არეალს მობილური მოწყობილობების სიგნალების არსებობის აღმოჩენისთვის და, როდესაც მას იპოვის, ის იწყებს რადიოტალღების გაგზავნას სიხშირით წამში 100-ჯერ. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ტელეფონით ხელში იაროთ 4-ის ირგვლივ, ამ დროს ის მაინც დაიმუხტება. დამუხტვის პროცესი მუშაობს ტრანსმიტერიდან დაახლოებით 9 მეტრამდე დისტანციაზე. დასამუხტ სადგურ ქიოტას შეუძლია ერთდროულად დაახლოებით 32-მდე სხვადასხვა მოწყობილობის დამუხტვა, რაც მოიცავს არა მხოლოდ ტაბლეტებსა და სმარტფონებს, არამედ დისტანციური კონტროლის პულტებს, ფოტოაპარატებს, რომლებიც სპეციალურ აკუმულატორებს გამოიყენებენ, რომელთაც ასევე ოსიას ინჟინრები შექმნიან. ეს ბატარეები უპრობლემოდ დაიმუხტებიან ჰაერით თქვენი გაჯეტების შიგნითაც. დამტენი საოცრება გაყიდვაში 2017 წლის პირველ ნახევარში ჩაეშვება. ღირებულებაზე ჯერ არაფერი გაცხადებულა.